პროფესორი თუ არ ქიმიკოსი, უნივერსიტეტი მაქვს დამთავრებული ქიმიის ფაკულტეტი და მაგრამ სკოლიდან დაწყებული სულ ვიღებდი ფოტოებს, სულ ფოტოგრაფობდი, ამიტომ უკვე სერიოზულად 80-იანი წლებიდან დავიწყე, ამიტომ 80-იანი წლებიდან მოყოლებული დღემდე ალბათ ყველაფერს ვიღებ, რაც ჩემს გარშემო ხდება, იმიტომ რომ სულ თან მაქვს ფოტოაპარატი. მოგეხსენებათ 90-იანი წლები როგორი რთული იყო, რაც ცხოვრებისთვის. და აღმოჩნდა რომ აქვს ძალიან დიდი მასალა 90-იანი წლების, ეს არის დოკუმენტური მასალა, როგორი იყო გარემო და დოკუმენტური მასალა როგორ ცხოვრობდნენ ადამიანები. მათ შორის ძალიან ბევრი სურათი არის ჩემი მეგობარი მხატვრების, ჩემი თაობის ფოტოგრაფების, თუ როგორ მუშაობდნენ, როგორ ცხოვრობდნენ და სულ მინდოდა რომ გამეკეთებინათ წიგნი მათზე, თუ როგორია ხელოვანის ცხოვრება, როცა გაჭიროებაა გარშემო. და მოგელით გამოვიდა ესეთი წიგნი, ეს იყო ტიბისი ბანკის თაოსნობა, ინდიგოსთან კოლაბორაციაში გამოვიდა ეს წიგნი და წიგნს ქვია ზამთარი გადატანილია. სათაური შეიძლება უცნაურად მოგეჩვენოთ და შედგა იქიდან, რომ 94 წელში იყო ერთი გამოფენა, რომელსაც ერქვა ზამთარი გადასატანია. იდეა მამუკაცას ხალხაძეს მოუვიდა და თქვა რომ მოდი გამოფენა გავაკეთოთ, ეს იყო დეკემბერი და მე მარტში დავთვალოთ რამდენი დავრჩებით ცოცხლებიო და ნუ მოგეხსენებათ ახლა უკვე გადაიარა ამ ძლიერმა სუსხმა ასე ვთქვათ და წიგნს დაერქვა რომ ზამთარი გადატანილია. ეს არის 90-იანი წლების ფოტო. რა თქმა უნდა ერთი წიგნი ვერ დაიტევდა თელ პროცესებს რომელიც იქ მიმდინარეობდა, ამიტომ ავირჩიეთ ერთი ჯგუფი მხატვრების, რომლებიც ჩემი მეგობრები იყო, რომელთანაც ვიფინებოდი, რომელთანაც თანამშრომლობდი სულ და აი ამ ჯგუფის გარშემო შედგა ეს წიგნი. ისევ ვიმეორებ, რომ მასალა იმდენად დიდია, რომ შეიძლება ესეთი 3-4 წიგნი გაკეთდეს, სადაც სხვადასხვა ჯგუფების, სხვადასხვა პროფესიების, შეიძლება ცალკე მხატვრებზე გაკეთდეს, შეიძლება ცალკე მუსიკოსებზე გაკეთდეს, შეიძლება ცალკე მწერლებზე გაკეთდეს, ბევრი წიგნის გაკეთება, მაგრამ აი ახლა არის აი ესეთი წიგნი, რომელიც არის ერთ ჯგუფ მხატვრებზე, მათ ცხოვრებაზე, მათ შემოქმედებაზე. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ანა კორძაია სამადაშვილს, რომელმაც სპეციალურად ამ წიგნისთვის დაწერა ტექსტები. ეს ტექსტები ეს ტექსტები არ ეხება ამ წიგნის ფოტოებს. ეს ტექსტები არის დამოუკიდებელი ლიტერატურული ტექსტები, თუმცა პარალელურად ასახავს იმ 90-იანი წლებს, რომელშიც წიგნზეა ლაპარაკი და რა თქმა უნდა ვიზუალურ მასალასთან სუბთა ფოტო წიგნი, სადაც ტექსტი არ არის, ძალიან რთულია მის თვალიერება, ვერ ახერხებ კონცენტრირებას. და როცა არსებობს რაღაც ტექსტები, რომლებიც პარალელს ავლებს ამ ყველაფერზე, მაშინ ძალიან ადვილად ხდება. აი ეს ტექსტები რაღაცა სუნს აძლევს იმ ფოტოებს, რომელიც ამ წიგში არის დაბეჭდილი. ვფიქრობ, რომ რაღაც დონეზე ასახავს ახალ ქართულ ისტორიას და მკითხველისთვის უნდა იყოს საინტერესო ანა კორძაია სამადაშვილის ტექსტებიც და ის ფოტოებიც, რომელიც გვიჩვენებს როგორ ცხოვრობდნენ მხატვრები.